გესალმებით მეგობრებო, მე პოპსუმ და დღეს უყურებ ჩემ ვიდეოს სახელად ტოპ 50 სახალისო მომენტები და ფეილები სტამბულგაიში. მოკლედ ესეთი რეაქცია უკვე ჩაწერილი მაქვს, ვერც მოიწონა და ამიტომაც გადავწყვიტე რომ კიდე შემომეთავაზებ მე ზღას ვიდეო თქვენთვის. თუ მოგიწონეთ მართლა ლაიქები არ დაგაჭერთ და არ ხიც გამოიწერეთ ბარე. ეხ კიდე ჩაუჯეთ ნახოთ რა ხდება, რა სასწაულები ხდება სტამბულში. აბა. ობა, საერთოდ მაგალი ხმა იყო. ობა, გამოთვალა. ბუმ. ეს შემთხვევით გამოვიდა, იმან გამოიყენა მიტყნისე მოუთით, არა ვერაფერი. მობილ არქითონ ყურებთ, ლინკი ახსენეთ შეიძლება ორიგინალი თუ ჩემი კომენტარის გარეშე გინდათ ყურება. ოპ, გადაახტა. აუი, ძალიან მაგარი სკინია, მაგრამ მინდა ესეთი სპეციალ სკინი მქონდეს. შიუ! ესეთი მომენტი ნანახი მაქვს, როცა სხვაზე მართებოდა რა, მე რო დგავარ გორდითო, ვიღაცა მიწის ქვეშე ჩამძრალი ყოს. ეგეთი რაღაც დანახული მაქვს. და მე რო ჩავარდილიყავი, ეგეთი არა. ოპა. ოუ, რა მაგად გამოიყენა ბურთი თუ რა გააკეთა? თითქოს ბურთი გამოიყენა, მაგრამ რა? აუ, ესენი ვიცის, მაიმუნი ხალხი. ტყუილი სხვა გზით რო დადია მოსაგებად. ჩეთერი ვერი, რა სხვანაირად უნდა თქვა ყოველთვის მაგება. ოუ, მუშტი. ეხლა რა გადააგდონ აქედან? იმბა ნუიც მუშტი გარტყა ის გარეთ დატოვა, ის ვერ მიხვდა რომ ვიღაცა იყო უკვე იქ. ვაიმე, იმას გონი ეგონა რომ ერთ ადგილი არის და მაინც მივასწრეფო. სა ხამაგრად გაუჩალიჩა. ყველა სპეციალი რატო აქვს ერთ მაპზე? სად რა მოპია ეგეთი? ყველა ზამაგარი სკინი რო აქვს? რა ნაირად ხდება ეგ ამბავი? რამდენი მოგება უნდა ქონდეს ეგეთებში რომ მოხვდე? ოუ, ხوار გადაო. ვა ვა, ეს ხარი შეგური მორჩილები ხომ ამ ხტომას ვერ დავამიღამე უბრალოდ. ამ ხტომილები რომ მაინც მიხტია ხომ და მიფრინავე. რენდეილეთ. ოპა. ერთი. ოია. გავიდა. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, შეიძლება ამბები. ო. ო, მაგრად გადარჩა, ის რა გავარდილიყო. ოპა. ესე გააკეთე. აი ზოგურ გააკეთა. აი საკეთი ფაიშია თუ დაფრინავ. რა გააკეთე ჩი? ოპა. ნუ აჰ. რესაპირი. მიასწრებს კი, მეც გამოკეთები ესე რომ მან მიმისწრია უბრალოდ. მოიგო ის ერთი კაცი? რანაირად თუ მოიგო, როცა იქ ერთი კაცი დარბოდა. აიე. ეგარი. მაქნენ გამოსვლა მარტივი იყო. ობა ობა. ა, გადა ოფს. გადა ოფს ბატონო. ჩემი ბუბი ხარ მოგეთყვე, ვიცი კი ეგარი მაიმუნებს აკეთე. აქ რა უნდა ქნა? როგორ აპასნა იდგედა ელოდო? ჰო. ობა. ობა, მელა კუნტა გძელა ნახე რიშე. ე. ვაც, სხვა ადგილას მოხდა საერთოდ. არავინ ელოდა. ოპა, ტოლის ხალისკინ. ოუ, ლეტს გო. რა საკეთ ჩიმიკა? კონტის ხან იყო ხო ის? ჰუ, ლეტს გო. რა საკეთ შენუბოში? რა საკეთ ხალა? აბა, აბა. ა ამ დინიხანი ამ ბაგის გაკეთებაზე ცდილობდა, მეთქი რატო ახტება კედელს თავით? ამ დინიხანი ცდილობს ისე ეს გააკეთოს ისე იგი. ჯამპსკეირო. ოუ, აიყვანა, გაიყვანა. აუ ესე მუთი მალე მექნება. ოპა, შეიძლება უკვე მაქვს ეს ვიდეო რომ დაიდო. ბუმ, შევარდა. მაინც შევიდე ესეც. ცითელი სახელი და თქვენ რა უცნაური. ოპ. სახელი შეცო შეგიძლია ფერი? ოპა. ოუ, ბო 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 ბო. ოპა. ხილა ხილა. სა რა ნაიეთა ფრინავთ ესე მაიმუნურე? ეს რა გააკეთა? სათათი ხარ შენს რა არის რა საკეთებს? რა საკეთებს ბიჭიო? როგორ? ის მოუდია.
ეს ვინ ამბობს ეს ოქამოციმცი? ჯესი? მაგას ვინ ამბობს? ბრავლი სხვები არის ეს ჯესი ხრი. ოპა. ოპა. ოპა, პინგვინესი ნამდვილად გადაჩენილი სერიოზული ბრძოლა მიდის. ჩახტა ის ლაზერებს. ოპა. რას უპირებ? ბუუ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 
გამოყონი. ესენი ხა სათამაშობენ ეს ვიღაც გეიმპადი თამაშობს იმაში რამე ემულატორში? Steam-ზეც არის როგორც ის, მაგრამ ანუ Steam-ზე მაგთან ჩაწერილი. უბრალოდ ის არ მომწესო, Steam-ის აკაუნთი ცალკე არის და mobile account-ი ცალკე. მაგრამ აი რეალურად საინტერესო Steam-ი და ტელეფონი ერთად თამაშობენ. Boom. Boom. Yeah, შეხტა. აუ ისინი დაუყენა ემოუთები ისე რომ მე სხილაკები მქონდეს. მაგრამ როგორ აქვს და ბისო გამოშლილი. ოპა. Come with me if you want to live. Ох, сакетис, ეს კლუნი ჩიმკე. რა თუ დაიჯახა ასჯერ მინძეს. ოპა. Congratulations. Played yourself. Ну, найдёт мой го. Опа. Бум. О, იმასაც მუშტი აქვს. აუ, ყველას მუშტი აქვს. რა რანკებში თამაშობენ, ყველას რაღაცა რო აქვს. აუ, მაგარი მაიმუნობა მე ეს დედა რანკებში. ყველა კარგი მოთამაშე რო ხდება. რამდენი მოგებები უნდა ქონდეს და ესეთ მოთამაშებთან შეხვდე. ვიმე თუ ხართ ეგრე როს ესეთ კარგ მოთამაშებთან თამაშობთ, რამდენი მოგება გაქვს დაწერეთ. ასერთო ამ მოგება გაქვს სამში მიეწერე. ოპა. ოპა. ო, გადააგდო იმას. ჩიბიკე, ის აუ სუპერმენის სკინი მაგეთ მიდა. ბუმ, ეს რა გააკეთა? როგორ აფრინა მხელაზე? რამე ძალა არის ის? როგორ გააკეთა ესეთ რაღაც? შეუძლებელია. Расакетис. Расакетис. It won't be long now. Ракакета. Ეს რა იყო? შემიგე. თავი. ეს რა ის კინი? It's here. Follow me. What? რომელი გაძურა? ო, უიბან ფეხი წამოუდო და ის გაძურა. აუ, მაგით დაგდება შეიძლება ხო, მაგარია. რა სუპირებ ჩემ. ო! რა ცუდი რაღაცა ეს მუშტი, როგორ შეგიძლია გმოიშორო ხალხი? აუ, მაგათ მინდა მუშტი. აუ, გერ რაღაც დაამატეს ეგენი. ოპა. ოპ. ოპ. რა? ეი, მართლა ვიღაცა? არა, რაღაცა გრაფიკა. მართლა ვიღაცა იდგა და ცეკავდა? ეგეთ რაღაცა სახედო მე რო აღარ წნე იცადო რამეს. ო, სადაც რა ნახე? მან რა უნდა ქნე მართლა? ჰა? ეგ უნდა ქნა? კარგი, გავითვალისწინებ, ასე გავითვალისწინებ. მოგეთ ესეთი სახალისო მომენტები იყო ხო? თუ მოგიწონათ, ლაიქი არ გავიწყოთ, არხის გამოიწერეთ, გევშდობით, ამით შეხვდებით ჩემს ვიდეოებში, ნახვამდის.